თბილისის ქუჩებში რამდენიმე დღეში 10 ახალი ეკოლოგიურად სუფთა ავტობუსი იმოძრავებს. ახალი მუნიციპალური ტრანსპორტი პირველ ეტაპზე მხოლოდ ბაგებიდან ორბელიანის მოედნის მიმართულებით შეასრულებს მარშრუტს. ავტობუსების ტექნიკური უპირატესობა საზოგადოების ქალაქის მერმა დღეს გააცნო. მერის მარკის ახალი ავტობუსები ევროსტანდარტების შესაბამისად არის აღჭურვილი. ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობების პირების საჭიროებისადმი და მუშაობს ბუნებრივ აირზე. თბილისის მერის თქმით, ავტოპარკის განახლების ერთ-ერთი მიზანია, რომ მოსახლეობამ ავტომობილებზე უარი თქვას და საზოგადოებრივი ტრანსპორტით უფრო აქტიურად ისარგებლოს. სულ თბილისის მერია თებერვლამდე 153 სატრანსპორტო საშუალების შემოყვანას გეგმავს. უწყებას ავტოპარკის განახლების 4-წლიანი გეგმა აქვს. პროექტის განსახორციელებლად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა 20 მილიონი დოლარის კრედიტი გამოიღო. ახალი ავტობუსები არის გარემოს დაცვითი თვალსაზრისით უსაფრთხო, ეს არის ბუნებრივ გაზზე მომუშავე ევრო 6 მარკის ავტობუსები, რომელიც არის ბოლო კლასის ავტობუსი, ყველაზე მაღალი კლასის საქალაქო ავტობუსი. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ადაპტირებული ავტობუსი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ ავტობუსს გააჩნია გათბობის და კონდიციონირების სისტემა, გააჩნია ყველა თანამედროვე ავტობუსისთვის დამახასიათებელი კომფორტული ნიშანთვისება. თებერვლის ბოლომდე, ყველაზე მაქსიმუმ მარტის დასაწყისში, ჩვენ მივიღებთ 153-ვე ავტობუს. დიდი გამოცდილება მაქვს, 34 წელია მუშაობ ქალაქის ტრანსპორტში. გამოცდილება საკმაოდ დიდი მაქვს. აი ეს ავტობუსი, მე მგონი, საქართველოში პირველი შემოვიდა ესეთი კომფორტული ავტობუსი. ჯერ არ შემოსულა ესეთი ავტობუსი. უსაფრთხოების მიზნით, ძღოლების სისუფთავეა ტრანსავარიაში იგნით. ყველაფერი მოწესრიგებულია და მაგარი კომფორტული ძღოლისთვის არის მაგარი კომფორტული ავტობუსი. კომფორტულად არ იღლები ამ იმაში, მუშაობაში.